ბაგრატის ტაძრის შემდეგ მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხიდან ამოღების საფრთხე შესაძლოა მცხეთასაც დაემუქროს. არქიტექტორების ნაწილი იუნესკოს იმ გაფრთხილებას იხსენებს, რომლის მიხედვითაც მცხეთამ ჩატარებული სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო შესაძლოა ავთენტურობა დაკარგოს. გაითვალისწინა თუ არა ხელისუფლებამ იუნესკოს სამი წლის წინანდელი გაფრთხილება. სპეციალისტები ამბობენ, რომ მცხეთაში დარღვევით ჩატარებული სამუშაოები იუნესკოს დასკვნის მიმართ უყურადღებობას მოწმობს. ძალიან გალამაზდა, გარემონტდა მთელი მცხეთა. ასმად ბუდური მცხეთის რეაბილიტაციით კმაყოფილია. ამბობს, რომ თითქმის სარდაფში ცხოვრობდა და რეაბილიტაციის შემდეგ მის სახლს ორი სართული დააშენეს. თუმცა არქიტექტორები უკვე საუბრობენ იმაზე, რომ მცხეთის სახლების სიმაღლის ცვლილებამ მთლიანად შეცვალა ქალაქის იერი. თუ ადრე მცხეთის შესასვლელიდან მთლიანად ჩანდა სვეტიცხოვლის ტაძარი, დღეს ამ ხედიდან მისი ნაწილი წითელი სახურავებით არის დაფარული. ერთელი ახალი შენობლებები, თელეას კოლონადები და კაპიტელები არის, ნუ ერთხელ ტელევიზიაში ვიხმარე კიდევაც, სვეტიცხოვლი გახდა ზეამოსაღებით ხო დანარჩენი ყველაფერი ადგილზე. ბაგრატის ტაძრის შემდეგ არქიტექტორების ნაწილი მცხეთაში მიმდინარე რეაბილიტაციაზე ალაპარაკდა. ისინი უკვე შიშობენ, რომ ჯერი შესაძლოა მცხეთაზე მიდგეს და მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხიდან კიდევ ერთი ქართული საგანძური ამოიღონ. იუნესკოს საფრთხის ქვეშ მყოფ ძეგლთა ნუსხაში მცხეთა იმაზე ერთი წლით ადრე შეიყვანეს, ვიდრე ბაგრატი. კომიტეტის 2009 წლის დასკვნაში კი წერია: იუნესკო ქართული მხარისგან მოითხოვს მცხეთასთან დაკავშირებით მართვის ჯგუფის შექმნას, რათა მოგვარდეს ქვისა და ფრესკების ცვეთის სერიოზული პრობლემები. ასევე უნდა მოგვარდეს ეკლესიის მიმდებარე მიწის მართვის მენეჯმენტი, რათა შენობებზე მიმდინარე სამუშაოების გამო არ დაიკარგოს ის ავთენტურობა, რომლითაც მცხეთა მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხაში შევიდა. მოწოდე უთქვია, ვინც ეგა თქვა. იმიტომ რომ მცხეთა კი აღარ არის. რა ვიცი, მე არა არის. ჩემი ბავშვობა რო გამიტარებია, აქა პატარა ურმი ძლივ გაივიდი და სახლებზე იყო ბანები. სვეტიცხოვლის წინ აშენებული საპირფარეშო, ტურისტული ცენტრი და გალერეა უცხოელი ტურისტებისთვის საკმაოდ მიმზიდველად გამოიყურება. თუმცა ტაძრის წინ საათობით მჯდომი მეფანდურისთვის ის უცხოა და ძველ მცხეთასთან საერთო არაფერი აქვს. შემოგემოწმონეს სამშობლო, შემოლამაზო მცხეთავო, გარშემო მთები გარტყია, ტაძრები დგანან ზედავო.